მოგესალმებით. გაინტერესებთ რამ გამოიწვია ამხელა განსხვავება ამ ორ ყანას შორის? ეს ყანა დაითესა 30 ნოემბერს საკმაოდ გვიან. მარცხენა მხარეს გამოყენებული არის სტანდარტული NPK სასუქი, ხოლო მარჯვენა მხარეს ნუტრიბუსტი. მოდით განვიხილოთ რამ გამოიწვია ამხელა განსხვავება ამ ორ ნაკვეთს შორის. ნუტრიბუსტი არის უახლესი ტექნოლოგიით დამზადებული სასუქი, რომლის გრანულების ზომაც არ აღემატება ერთ მილიმეტრს, რაც ხელს უწყობს ახალაღმოცვენებულ მცენარეს შეითვისოს ისეთი აუცილებელი საკვები ელემენტები, როგორიც არის აზოტი, ფოსფორი, გოგირდი და თუთია. გარდა ამ ვიზუალური სხვაობისა, შევადაროთ მათი ფესვთა სისტემები. პირველ რიგში ვნახოთ სტანდარტული NPK სასუქით დათესილი ხორბალი. ახლა კი ვნახოთ ნუტრიბუსტის. როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი განსხვავებაა. ეს განსხვავება გამოწვეულია იმით, რომ ნუტრიბუსტი ძალიან ახლოს ხვდება ფესვთა სისტემასთან და ახასიათებს სწრაფი ხსნადობა, რისი მეშვეობითაც მცენარეს თავიდანვე აქვს ფესვთა სისტემის განვითარებისთვის საჭირო აუცილებელი საკვები ელემენტები, როგორიც არის ფოსფორი და თუთია. საწყისი ეტაპიდანვე კარგად განვითარებული ფესვთა სისტემა უზრუნველყოფს ძლიერ და მაღალი გამძლეობის მცენარეს სტრესული გარემო პირობების მიმართ, რაც საბოლოოდ გვაძლევს უხვ და ბარაქიან მოსავალს.